Hi, mommy. გამარჯობა, მოგესალმებით აივანზე. ჩვენი სტუმარია თორნიკე ივანიშვილი, რომელიც დღეს გვიმღერებს თავის სიმღერას, როგორც მე ვიცი. გამარჯობა თორნიკე. აივანზე სტუმრად ხარ, როგორც ხედავ? ძალიან სასწაულს. ჩვენ სიმღერას სიმღერებ თუ რამე ქავერს უკრავ თუ ჩვენ სიმღერას შეგისრულებთ, რომელიც ახლახან დავწერე ალბათ. ახევარი წელი და ახლა. აჰა, დიდი ხანია ესე იგი საერთოდ უკვე რაღაც მუსიკას აკეთებდა, ასე თქვა წერდა. დაახლოებით 15 წლიდან წერ სიმღერებს კი. სადმე შეიძლება შენი მუსიკის მოსმენა, ანუ ვიდეოების ნახვა, ან რამე კონცერტი თუ არის, სადმე ჩაწერილი, ან ჩანაწერი თუ აქვს? არის საკონცერტო ჩანაწერები და არის რაღაცა სახლის ჩანაწერები YouTube-ზე შეიძლება მათი ნახვა. ძალიან კარგი. მოდი მას შეგვისრული სიმღერა, რომელსაც ჰქვია რას ველოდები მე. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებ. ხალო. ველოდები მე ალბათ იმძამებს როცა სასაუბს გულით იწამებ რას ველოდები შენ ალბათ იმდილას როცა სასაუბს თვალით იხილა დასასაუბი რომ დაიჯერო გაიგიმე და ერთად ვიმღერო და ეს სიმღერა შენ გაპოვნინებს გზას რომელიც ალბათ ჩემთან მოგიყვანს მინდა მოსულმა ჩუმად მახარო ზადო არ გავიცნო შენი სამყარო არ დაგჭირდება ბევრი სიტყვები ყველაფერს უკვე გულით მივხვდები დამეც მოგატარებ ულამაზეს ველებს ცაზე დაგანახებ გასაოცარ ფერებს დღეში გაბონინებს აიდუმლობილი წაროცხალი და ისველებ ხელებს დამეც მოგატარებ ულამაზეს ველებს ცაზე დაგანახებ გასაოცარ ფერებს დღეში გაბონინებს აიდუმლობილიქს წაროცხალი და ისველებ ხელებს ნარარანა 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 მზადხარდა კიდა რომ ენდო ჩემთან სიმღერა უნდა გავედო თუ მზადხარდა კიდა რომ ენდო ჩემთან სიმღერა უნდა გავედო ნანა ნანა ნანარა ნანა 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 ნანარა ნანა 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 ნანარა ნანა ნანა მე ძალიან მომეწონა, ძალიან დიდი მადლობა. ახალი სიმღერებით გელოდებით ჩვენთან გადასემაში ისე. სიამოვნებით გესმით. მადლობა. Hi mommy.